თელავში პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა კახეთში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციით შექმნილი საგანგებო შტაბის მორიგი სხდომა გამართა. პრემიერ-მინისტრმა შტაბის წევრებისგან მოისმინა ანგარიში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციით განხორციელებული ღონისძიებების და კერძოდ დაზარალებულების დახმარების ექვსპუნქტიანი გეგმის შესრულების შესახებ. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ყველა იმ დაზარალებულ ოჯახს და სტუდენტს მოუწოდა, რომლებიც ვერ მოხვდნენ. აღნიშნულ სიებში შეცდომის გამოსორების მიზნით ადგილობრივ გამგეობებს მიმართა. ჩანდაცვა მინისტრომ ყველა რაიონში დაზიანებული სახლების 80%-ზე უკვე შესრულები ვარ. თელავის ქალაქ თელავში დაახლოებით 700 სახლის უკვე მუშაობა, ასევე მის რაიონებში, მაგალითად ლაგოდეხის რაიონში 159 დაზიანებული სახლიდან 94 უკვე დასრულებულია, 100-ზე მიმდინარეობს მუშაობა და ფაქტობრივად ძალიან მცირე ნაწილი გვჭირდება. გურჯაანის რაიონში 600 დაზიანებული სახლიდან უკვე დაახლოებით 100 სახლი დამთავრებულია და 200 სახლზე მიდის ინტენსიური მუშაობა. ასევე ყვარელში 100 დაზიანებული სახლიდან 60 სახლი დაზიანებულია, 20-ზე მიდის მუშაობა და რჩება ძალიან უმნიშვნელო რაოდენობა. სურსათის დარიგებთან დაკავშირებით, იქნებ გითხრათ მოკლედ, რამდენი დარიგი და რამდენი დარჩა და როგორ მიმდინარეობს ეს? კომპლექსთან თო პროექტის ყველა სახე ფაქტობრივად კახეთში შემოდანილია და მიმდინარეობს ინტენსიური დარიგება. ქალაქ თელავის მოსახლეობისთვის 80% უკვე არსებულია. თელავის სოფლების და დანარჩენი სამ მუნიციპალიტეტში 60% უკვე მიღებული არის დახმარება და 4 დღის განმავლობაში მთლიანად იქნება არსებული დაზარალებული მოსახლეობის ყველა სახის მოსახლეობის. მე მინდა გამგებლებს და რწმუნებულებს მივცე 10 დღის ვადა, რომ დავასრულოთ 10 დღეში დაზარალებულების რეგისტრაცია. ვინ ექცევა პირველ კატეგორიაში, მეორე კატეგორიაში, მესამე კატეგორიაში. 10 დღი ვადის ამოწურის შემდეგ ვთხოვთ, რომ სიები გადავცეთ ჩანდაცვა მინისტროს. ჩანდაცვა მინისტრომ უმოკლეს ვადაში ბანკის მეშვეობით დაიწყოს ფულადი კომპენსაციების დარიგება და პრაქტიკულად ერთ კვირაში უნდა დასრულდეს. რაც შეეხება კრედიტები, უკვე გადავადებულია და თუ ვინმე, ასე ვთქვათ, შეექმნა გარკვეული პრობლემები, რომელიმე დაზარალებულს, ვისაც პრობლემები აქვს კრედიტის გადავადებასთან დაკავშირებით, გთხოვთ მიმართონ წუნებულებს, გამგებლებს და ჩვენ ამ პრობლემას აუცილებლად გადაუწყვეტავთ. 1 სექტემბრამდე დავასრულოთ იმ სტუდენტების რეგისტრაცია, ვისაც არა აქვს სახელმწიფო გრანტები და ვისაც პრობლემა აქვს ფულის გადახდის.